მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს კარტის გაშლა, კარტის ასე თემაზე. როდის გეწევათ ბედნიერება, პერსპექტივა, ნახოთ აბა. როდის გეწევათ ბედნიერება. შეიძლება ვიღაცისთვის ეს ბედნიერება იყოს პირადი საკითხების სფერო, შეიძლება ვიღაცისთვის ბედნიერება იყოს კარიერული წარმატება და ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. ვიღაცისთვის ბედნიერება, გამოჯანმრთელება, ხო? ბედნიერება სხვადასხვანაირი არსებობს და მრავალნაირი არსებობს. ჩვენ მოდით ძირითადად ჯანმრთელობის ბედნიერებაზე ვისაუბროთ, დაოჯახების ბედნიერებაზე ვისაუბროთ და ფინანსურ ბედნიერებაზე ვისაუბროთ. პირველი იყოს პირადი საკითხებით გამოწვეული ბედნიერება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი პირადი საკითხებით, პირად საკითხებში თქვენს ბედნიერებას, ამის პერსპექტივა. ჩანს სტაბილური რომანტიკული ურთიერთობა, ჰარმონიული ურთიერთობა. კი ბატონო, შემდეგ ნახოთ აბა. ხელი შემშლელი ფაქტორი, ქალბატონი, რომელიც ან გოგო, რომელიც ხელს უშლის ამ ურთიერთობას. ყველაფერს ცდილობს, რომ რაღაც გააფუჭოს ეს ურთიერთობა. ნახეთ, შუაში ამოვიდა თქვენსა და დაოჯახებას შორის, აი ის როგორც მესამე პიროვნება ზედმეტი, რომელიც ხელს უშლის აი ამ ურთიერთობას. ტუზის მონეტები, ტუზი ამოდის, დიდი სიხარული ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. შუადღისას ჩანს ეს დიდი სიხარული და სხვათაშორის აი ამ ქალთან შეხვედრა, თუ ეს გოგოა თუ ქალი, შეიძლება გოგოა. ჩანს აგრეთვე საუბარი, რაღაც საქმიანი საუბარი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენი მონდომება ჩანს აი ამ ურთიერთობის, როგორც აი დაგვირგვინება, ისე როგორც თქვენს გულს უნდა. დღის გზაზე, აი რაღაც დღის გზაზე არის საუბარი აი ამ ურთიერთობაზე თქვენს პარტნიორთან ერთად. ხართ დღის გზაზე და საუბრობთ, თუ როგორ იქნებით და თქვენს გრძნობებზეა საუბარი და თქვენი პარტნიორის გრძნობები. აბა ვნახოთ თქვენს მიმართ. თქვენი პარტნიორის გრძნობები. თქვენი პარტნიორის გრძნობები, იცით რა არის, აი იცის რომ თქვენ გიყვართ ის. და სხვათაშორის ძალიან მოაქვს თავი ამითი, იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს манипуляციას ახდენს, იცით, თქვენსას. იმიტომ თქვენ მართლა ძალიან გიყვართ ეს პიროვნება. ათიანის კვერთხები ჩანს. თქვენ იბრძვით ამ ურთიერთობის განვითარებისთვის, ამ პიროვნების თქვენს გვერდით ყოფნისთვის იბრძვით. აი ყველანაირად იბრძვით. რვიანის კვერთხები, დიდი წარმატება, დიდი სიხარული მოქრის თქვენკენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. დიდი სიხარული. საღამოს გზაზე საუბარი, რაღაც საქმიანი საუბარი გაქვთ, არ ვიცი, ამ პიროვნებასთან ალბათ. და მოდით ახლა, აღარ გავაგრძელოთ, ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის, და ზოგადად შევეკითხოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამოვიდა შვიდიანის კვერთხები, რაღაც დაბრკოლებები თქვენს ურთიერთობაში, რაღაც ხელი შემშლელი ფაქტორები, ვიღაცეები შეიძლება გიშლიდნენ ხელს, ან შეიძლება სიტუაციაც იყოს ხელი შემშლელი, გესმით? მაგრამ თქვენ აი ყველაფერს აკეთებთ, რომ დაძლიოთ ისიც, რაღაც აი ბევრი დაბრკოლებებია, რაღაც შეიძლება ადამიანებიც, გესმით? აი რაღაც თითქოს ცდილობთ, რომ მოსვათ ეს ადამიანები თავიანთ ადგილზე. ამოვიდა თქვენი პარტნიორი, ბუნჩულა ბიჭი.
კარგი პატიოსანი, კომპეტენტური, სერიოზული, შემდგარი პიროვნება, ახალგაზრდა, მაგრამ შემდგარი პიროვნება. Და მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას სამყარო. ცხრიანის მონეტები და სამიანის გული. Თქვენ ხართ ბედნიერი ამ ურთიერთობაში. თქვენ გრძნობთ სულის ზეიმს. Ეს არის სულის ზეიმი. Ხო, შემდეგ, ესე იგი, შემდეგი თემა. გამართლება, ჯანმრთელობის მიმართულებით, აბა ნახოთ, გამართლება. ესე იგი, პირად საკითხებში მართლა ძალიან კარგად გიმართლებთ. მაგრამ იცით რა არის, ხო, ბოლომდე აღარ გავყევი, იმიტომ რომ ინფორმაცია კიდევ ითხოვდა და ითხოვდა ამოსვლას. აი ესე კონკრეტულად ხო დაუჯახებაზე აღარ ვკითხე. მოდით ახლა გამართლება ჯანმრთელობის მიმართულებით. ჯანმრთელობა, ვიღაცას აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, აბა ვნახოთ. ვიღაცას აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, აი ჩემო კარგო. გამოჯანმრთელების კარტი. შვიდიანი ყვავილი ყოფილიყო, მაშინ ვიტყოდი რომ ავადმყოფობაა. მაგრამ აქ არის შვიდიანის გული, ეს არის გამოჯანმრთელება. ასე რომ გეშინიათ. ყველაფერი კარგად იქნება. Да, внахот გამართლება ფინანსურ სფეროში. ფინანსურ სფეროში გამართლება. ამოვიდა ფინანსები და საქმეები. ოხოხოხო, ძალიან მაგარია. შვენივრად ძალიან კარგად გრძნობთ თავს, ფინანსურადაც იქნება გამართლება, შვენივრად კარგად, აი ნახეთ, ფინანსური გამართლება, ცხრიანი მონეტები და კარგი საქმიანი საუბრები. საუბარი, საქმიანი საუბარი. მოდი ვნახოთ ეს საუბარი როგორი იქნება. შვენიერი კარგი შეხვედრა და საუბარი ჩანს ფინანსური ფულზე, რაღაცა თანხაზე. საღამოს გზაზე. საღამოს გზაზე საუბარი, შეხვედრა, საუბარი, ისა საღამოს გზაზე ერთად შეხვედრა, არა, ეს შეხვედრის კარტი არა, ეს არის დღის გზა. ექვსიანი. მაგრამ დღის გზა არა, ეს არის საღამოს გზა. საღამოს გზაზე აი ეს ცხრიანი გული, ცხრიანის თასები ამოვიდა. საღამოს გზაზე არის ისეთი საუბარი, თქვენს მატერიალურ კეთილდღეობაზეა საუბარი, რომელიც, აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება და როგორ გამართლდება. აი, როგორ გამართლდება და აი ნახეთ სამი მონეტა. ეს არის, აი ძალიან ჭკვიანურად დალაგებული საქმე, ჭკვიანურად მოფიქრებული საქმე. Да განვითარებადი საქმე, რომელსაც ექნება განვითარება, ძალიან კარგი განვითარება. რაც შეეხება ახლა აქ. აქაც ჩანს რაღაც ისეთი ისეთ როგორი იურიდიული რაღაც საკითხებია მოსაწესრიგებელი თითქოს ნოტარიუსი თუ რაღაც ამ დაგვარი რაღაცა რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები. ნოტარიუსთან თუ რაღაც ადვოკატთან გექნებათ საქმე, ამის დახმარებით თქვენ ძალიან კარგად წარმართავთ საქმეს. აი რაღაც სწრაფი წარმატება. სწრაფი წარმატება, რომელსაც ჭირდება თქვენი ძალისხმევით რაღაცა ენერგიულად შეტევა. ანუ მოქმედება. რომ დაიძრას ეს საქმე, თორე ეს წარმატება, ამ წარმატებას ჭირდება ხელის შევლება, გესმით, თორე ეს წარმატება უკან დაიხევს. ხო ხვდებით, რასაც ვამობ. აი მაგალითად, ადამიანმა მომიტანა ცომი, ხო? მე ეს ცომი თუ არ დავამუშავე და თუ არ ჩავდი შიგნით, შიგ თავსი ველიან რაღაცა და თუ არ გამოვაცხე, ეს ხო გაფუჭდება, ხო? აი ესე მოდის რაღაცა წარმატება. თქვენკენ
და ამ წარმატებას უნდა ჭკვიანურად ხელი შევლება, გონების დატანება, რომ ამან გამოიღოს ნაყოფი. ხო ხვდებით? აბა ვნახოთ ახლა ნაყოფი, ნაყოფი ჭკვიანი ადამიანის ხელი, ჭკვიანი ადამიანი, რომელიც აი აქ ჩანს, რომელიც ერკვევა საქმეში, მოკიდებს ხელს ამ საქმეს, შეიძლება იყოს თქვენი მეგობარი, შეიძლება იყოს თქვენი, არ ვიცი ვინ, თანამშრომელი თუ ვინ, შეიძლება გვერდით დაგიდგეთ მაგალითად. და ეს არის მონეტები და ეს იქნება რაღაც ხანგრძლივ პერიოდიანი, ხანგრძლივი საქმიანობა, რომელიც ხან დაიწევს მისი პოპულარობა თუ მისი შემოსავლიანობა და ხან ისევ ამპლიტუდასავით, ხან ისევ მაღლა აიწევს, ხან ისევ დაიწევს, მაგრამ ეს იქნება ხანგრძლივი, გესმით? სტაბილურად ხანგრძლივი საქმე. ხან რო იქნება ჩავარდნები და ხან იქნება ამოწევა. ხან ჩავარდნები და ხან ისევ რო გამონათება იქნება. ხან კმაყოფილი, ხან უკმაყოფილო იქნებით. მაგრამ იქნება სტაბილური საქმე. და ზოგადად ნახოთ აბა გამართლება, ზოგადად როგორ ხედავს გამართლებას? თქვენს გამართლებას სამყარო როგორ ხედავს? სამი არკანით. ნახოთ. თქვენ გადაღლილი ჩანხართ ფიქრით, ნერვიულობით, მაგრამ აი ნახეთ გამართლება ჩანს და მიხედეთ თქვენს ჯანმრთელობას, ხო? ჯანმრთელობას მიხედეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავთ ფიქრში და საქმეში. გამართლება, წარმატება. აი ეს არის. ხმერთმა ხელი მოგიმართოთ, ჩემო კარგო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. აი, ეს არის მატერიალური კმაყოფილება. ფინანსური კმაყოფილება, ახალი სამსახური, ფინანსური გამარჯვება, კარიერული წარმატება, წინსვლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი, შეინახოთ თქვენთან. როგორც პროგრამა. დალაიქეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, თუ გინდათ კარტი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.